იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ქალების პროფილაქტიკა. უკაცრავად, არის ვინმე აქ მანქანის შემოწმება მინდა და. უკაცრავად. კაროჩე რა, ესე იგი კაცი თუ მოდის მანქანით, ეგრევე ხვდები რომ მაგარი საჩარიჭო მანქანაა რა და ქერა თუ მოდის, ქერა კაცი, ვაფშე ტუპოები რა, აი აზი არ არის, გუშინ ქერა ტიპს 2 საათი ვხსნიდი შარავოი რას. კაი რა, კაი გაძლება და ვაფშე. გამარჯობა. აბა, სათია, თამარი. ისმენ თაბა? ისა უკაცრავად, ანუ არ გეწყინოთ, რასაც ახლა გეტყვით, მაგრამ ანუ გოგუები ხარ და ერკვევით მანქანაში მაგდონეზე რო შეამოწმა. გასაგებია. დიდი დაქოფეთ წალა. აი, დავქოქავ. უცებ. არ დაგეგორდეს ბიჭო. ხო, კაი, გამორთე, გათიშე. გეტყვი რა, მატორი ძალიან კარგად მუშაობს, გამართულად, არდგარე, არჩიდა ისინი რემნები არაა გამოსაცვლელი. პროსტა ზეთია ჩასამატებელი რა მატორში რა. და კაროკა ცოტა ჯორგანიებს აკეთებდა და ზეთია გამოსაცვლელი. დავაგზავნო კიდე? რავი, არა, იყოს, გასაგებია ყველაფერი. ეხლა მე მიმიშვის, მაგრამ როგორი თემაა, იცი? ცოლი ხავს, მაგრამ ღალატობ რა. მანქანის ძრავის მიხედვით თუ უშენებთ, როგორც კი ძრავას დაგუხავ, ეგრევე ადგილიდან ძალიან სწრაფად გარბიხარ, იმიტომ რომ საგვარის ქმარი მოდის და გასაქცევი გაქვს სასწრაფო. მოკლედ რავი, დავამატო თუ არა, არაფერი არ დავამატო, საკმარისია, არაფერი არ მიყარებ. ძალიან კარგი დავაპლიო. შევამოწმოთ უბრალოდ რა. გიგარო მომისმინეს წუთი. მე ვიცი რაზვარი, მე ვიცი ელექტროობა, მე ვიცი კარობკა, მე ვიცი გიტარა, მე ვიცი შმიტარა, მოკლედ პროფესიონალები ვართ ჩვენ საქმეში. ამიტომ გვენდა და მოეში მოდუნდი, თამარა სიტყვაში. ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ახლა რა ჭირს მანქანას ეგ რო გამიგოთ თუ შეგიძლიათ. მიდი ჯიგარო გაბატე ამიხადე. უცბაუს. ისე კაი მოვლილი მანქანაა რა. ხო, კაცისგან ვიყიდე რა, სამსახურის სახლი. ხო, გოგო, თაკოს ხო არ ვაჩვენოთ. უეჭველი უნდა ვაჩვენოთ, იმიტომ რომ მოიცა. თაკო, მოდი რა. მოდი რა, ჩახედე რა. თაკო, შეხედე ერთი რა, აბა. რას ფიქრობ? კაროჩე არაა მარტივი რა. რაღაცა დეტალებს შეუცვლი, იქ ვიზუალს გამოვასწორებ, შემოავლებ ხას და კაი იძე დადგება. გოგო, ვის შეავლებ შენ მანქანაზე გეკითხები? მანქანაზე მიგეკითხე. შეხედე რა, მიდი რა. როგორი თემაა, იცი ცოტა რაღაცეები აქვს რა აქ. რას ფიქრობ, აბა? მანქანას დედა აქვს. ანუ აღარ გაკეთდება? მეგა. ახლა რაღაცას მოგიხერხებთ რა. აუ, ჩემი ცოლი მომკლავს. თაკო, რა ხდება ხა რა ჭირს რა, მე ისეთი თემაა რომ ვერ მივხედავთ ამ კაი კაცს? კაროჩე სავალია რა. ხო გეუბნებოდი. ეგაა რა. გავედი მე იმ მანქანას უნდა მივხედო, გამაწამა იმ დედამა. მიდი. ანუ რა ხდება, გამარკვიეთ ბოლოს და ბოლოს, რაშია, რა აქ გაფუჭა. სავალი ნაწილია ხო გეუბნე, ამორტიზატორების თემაა რა. პროსტა ეხა იამა დაკავებულია, იქეთ ვერ შევაყენებ რა. ამას კიდე ესე ვერ შევუწევი რა. კაი გოგო, ასანთის კარობკასამით მანქანაა, შენ მოძვინი უქმარს უწევი და ამას რანაირად ვერ შევუწევი. რა გჭირს დაო? ნუ ხრიალებ გოგო ერთი რა, გახეული გრუში წელივით. მიდი აბა ისა, შენ შეუწექი, მიდი აბა. მე შეუწე? ხო, მიდი. მე რატო უნდა შევუწე? ხო, ეგ არის რა, ხო გეუბნებოდი ადექი. ასე რანაირად მიხდი? ამორტიზატორებია რა. რანაირად გითხარ თავიდანვე დიაგნოზი. ეგრე როგორ მიხდია? ეგრე კი არა, მანქანის შეუხებლად ხვდები ყველაფერს. ეხლა გეუბნები, მოდი რა უნდა ქნა გეტყვი რა. გვერდზე გადადი ნინოსთან, ჩემი სახელით და უთხარი რომ 2 წინა ამორტიზატორი მოგცეს. მერე გადაიტანე ეს ამორტიზატორი ნანასთან, რომ ჩაგიპრესოს. მერე ეს ჩაპრესილი ამორტიზატორი მომიტანე და დაგიყენებ რა. აუ, ეგრე საჩალიჩოა კაცო. ხო, აბა ამ სიცივეში დგომა კი არ მეხალისება. მე სახლში ანგელოზივით ქმარი და 2 შვილი მელოდება თორე. აქაურობას არ გავარტყი კარდანში.
ისე კარგანსაც ჩავხედოთ მე. ჩავხედოთ, რავი, ყველაფერი შევამოწმოთ. კაროჩე, თუ არ ჩაიპრესა, მე მეც მაქვს ამორტიზატორები რა და მოგცემ რა. Просто ცოტა ძვირია რა. და მაინც რა ღირს ახლა სხვასთან რო არ ვირბინო და 450 ლარი ღირს ერთი რა წარი. სამო 450 ძალიან ძვირია ხო რა ძალიან ძვირია, გადი და 600 ლარზე ნაკლებად თუ ნახავ სადმე რა. Просто ეს ფასი იმიტომ გითხარი რომ ჩემი დაქალიშვილს მიგამსგავსე მაგრად. და პატივს გცემ რა. აუ გოგო 18-იან სავიღებ რა 18-იან აი მანდა და კარჩე თაკო პომპა მგონია აქ რა. არა, გამორიცხულია, ამორტიზატორია რა, ან რასპრედვალი რა. მაშინ პორშირები და მახავე კი უნდა იყოს უეჭველი რა, აქ ესეთ სიტუაცია რა. აუ ეს რუსული რა პონტია, რომ ქართულად რო თქვა, ანუ ვერ გებულობ ამ ნაწილებს. მომსმინეძმა ვაქ ჩვენ ენაზე ვლაპარაკობ და ქართული ენის პალატა თუ გინდა სხვაგან არის, უბრალოდ მანქანას ვერ გაგიკეთებთ ზმა, რა ვიცი, გინდა ეხება. დაფიქრი რა. 19 და 22-იანიც რა და შენ რა გაატრაკე, ბაცა ვერ გავიგე, იყიდეთ რა ბლა, ვერ გავიგე. აიმე, ჯერ ხომ მიაქ ეს კლუჩები რა და მე აი შანსი არ არის ზეთიანი რო არ მოიტანოს რა. გაწმინდე რა და ვაფშე იყიდე შეჩემისა 78 ლარი ღირს მეტი ხო არა. არო შეძმაო როგორი თემაა იცი? თამარ, მე მგონია რომ აქ თლიანი ხადავოის თემაა გამოსასვლელი რა. გამოსვლით ამ ხადავოის და მე ირბენ კანფეტივით რა, მე მგონი ეგაა ეხლა. ხო და რა დამიჯდება ეგ ხადავოის გამოსვლა რა. ნუ ეხლა ძირია რა ვიცი ეხლა რა, რამდენში უნდა დაუსვას თამარ? რავი დაუთვალე მინდი რავი. მოკლედ ტულკები გვინდა რა, გზეტა ესა სტოპისად ლარი გექნება. გადასახდელი, ხუნდები გინდა, ძმაო, კიდე ეგეც სადღაც პისეტლარში რო ჩაუთვალოთ. მედი ხო? აი ბიჭია რა, თან შენი დაქალის ბავშვს გავს. ხო, მედი. ხელობა გზეტა 200 ლარა და იტოქში რა, სადღაც გაწი გამოწი, გრუბად რო ვიანგარიშოთ 400 ლარი გაგიჯდება. სამო 400 ლარი ძალიან ძვირია რა, აქ ესეთი. რა არის ძმაო, ჯიგარო გაძვირდა ცხოვრება, ეხლა რეებს ლაპარაკო, გუშინწი სალონში ვიყავი და თმის კერატინი დამიჯდა 400 ლარი და თლიან ხადავოის რო გიცნი, შენ და ამდენ ნაწილებს გისვავ ძმაო, ეგრე არ ხდება. მაშინ წადი აქ იქით აკეთებს რამაზან და იმასთან გააკეთე 100 ლარში მეორე დღეს ჩამოვარდება ყველაფერი ხა რა ვიცი. დაგეშლება ყველა. დაგეშლება კარჩე რას ვიზამ იცი? მოდი მე დავიწყებ ხა რა ამორტიზატორების მოხსნას. მოიცა ეს მთლიანი მანქანა ანუ გასაკეთებელი, ანუ კალბაკებიც არა აქვს ნორმალური? არა, კალბაკები იდეალურია, კალბაკი კაია. კარჩე დავიწყებ ხა მე რა ამორტიზატორების მოხსნას. სად არის ის კლუჩი გოგო? სად არის ის კლუჩი? მოიცა ერთი თუ ანამარ წაიღო წერან მოსული. კიდე ანამ წაიღო. მაგან წაიღო. ანა! ანა! გოგო რა წაიღე? ფაფუს მოდან არ უნდა იცოდე ეს დედა მოხი. შესახმე რა. აი. აი მე ბოსიში რა. აბა თავიანთ ენაზე თუ არ ესაუბრე ისე კი არ ესმით. აუ, ერთი წამი რა ჯიგარო რა. გოგო. მოდი ეგ. ამ მანქანას უეჭველი ექნება ახლა კატალიზატორი. ო როგორ არა? ხოდა გაიყვანა ერთის 15 წუთი რა ჩამოვღრე უცებ. კაიგე ხვეწები და რა წინ მე რო ჩამოიღო ამის კატალიზატორი დაიწყებს ეგ გულს და მე კვამლი და რა ვიცი და დავუწევით ეგრე. ალუმინის ტყუებს ჩაუყრი და მოგუდავს ხმას. რას მოგუდავს წინაზეც მაგას მეუბნეოდით მოგუდავსო, მაგრამ ის კაცი მგუდავდა მე იმ მანქანის პატრონი მე გეფოცები ნუ არ მე. მაშინ რა გავაკე? ოიცა. აი ხა ვიფიქრეთ ჩვენ მიმსჯელეთ და უნდა დაგვიტოვო რა მანქანა რა. და დამახვედრებთ გაკეთებულს, ხო? ხო, აბა რას ვიზამ? კაცო უცხო ხო არა ხა? კარგი, მაშინ წავალ რა, დავიყვან. მე ეუბნები რომ მეთქი შეც მაგარი გაცვეთილი ხარ მეთქი ბიჭო თქო და ესე გაუკეთე და გაიწე ეგრე მეთქი რა დამავიწი გარბოდა რა ტიპი მეთქი შეახვარო მეთქი ნო ტიპი გაიწე გამოვშტერდი დებო გეფიცე რა მაგარი ტიპი ხარ? ჯინა დააყო აუ გონა მე მისოყოლებელს რა გამარჯობა უკაცრავ ანუ მანქანა რო დაგიტოვეთ გუშინ გასაკეთებლად გამარჯობა. აუ შენ ისა ხარ ხო ჩემი დაქალიშვილს რო გავხარ? ხო ესაა ხო ეს არის.
ბიჭო, რა მოხდა იცი? გუში რო წახვედი, ეგრევე დავიწყე შენი მანქანის დაშლა რა. ხო და უცებ პატარაზე კრასკა აძვრა რა. მერე მივყევი ფხიკე და ვაფშე სხვა მარკის მანქანა გაიჩინა. გამოხდები ყველა ძმაო. აი, შოქში ვიყავი მენა ყველა გამოხდები. ანუ ეხლა რა გავაკეთოთ, მე როგორ უნდა მოვიქცეთ რა. ძმაო, როგორი თემაა იცი, ხა ჩვენ ამ ფილმის მანქანებს არ ვაკეთებთ რა, ხელს არ ვკიდებთ გადიშვებთ. რა. ხო, ფიზიკურად ვერ მოვკიდებთ ხელს, მაგრამ სამცხრიანებში იქით რო შეხვიდე, ნათელა ხო გაუკეთებს მიხედავს. მაგრამ ნათელა რას მიხედავს, მაგას თავის ქრისტეს ვერ მიუხედავს. მაგრამ ისე მართლა მაგრად გავხარ ამის ბოლში ბაქანის ბოლში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.